γατσό σε κάτω στο. Ძალიან სასიამოვნოა და კარგია, როდესაც უკვე ნომინაციაზე ხარ წარდგენილი. Თან მით უმეტეს ესეთ ნომინაციაში, რასაც ქვია საუკეთესო მომღერალი ქალი, ეს სასიამოვნოა, რა თქმა უნდა. Და სიმღერით ეს გახლავთ ლილი კონემსაძის ულამაზის სიმღერა, რომელიც ჩემ სოლო კონცერტზე ვიმღერე, შორ სადღაც შორს, ირინა სანიკიძის ტექსტზე. განსაკუთრებული სიმღერა არის ჩემთვის, იმიტომ რომ ისეთი ემოცია დევს ამაში და ვიცი რომ ძალიან ბევრს მოწონს. და რაც თავარია, არ არსებობს ამის, ესე ვთქვათ, სტუდიური ვერსია, ანუ ეს სიმღერა პირველად გაჟღერდა სოლო კონცერტზე და შესაბამისად ეს ლაივ ვერსიაც მოხდა უკვე როგორც სატელევიზიო ეთერში, ასევე რადიოშიც. ეხლა რაც შეეხება რადიო ფორტუნას, კლუბის განმავლობაში მე სულ ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ჩვენ ერთ პერიოდში წამოვედით, ერთ პერიოდში დავიბადეთ, შეიძლება ითქვას. ტელევიზია აღარ არის უკვე ესეთი დატვირთული მომღერლების შემოქმედებით, უფრო მეტი საუბარია ვიდრე სიმღერა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, რადიო ეს არის ერთადერთი, ესე ვთქვათ, სივრცე, სადაც შეგიძლია მომღერლის ხმა გაიგო ხშირად. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა რადიო ჰოლდინგ ფორტუნას. მე მინდა წარმატებები გისურვო, წარმატებები გისურვო ყველა ჩემ კოლეგას, ვინც მოხვდა ნომინაციაში, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი სტიმული, ეს არის ის мотиваცია, როდესაც შენ შრომობ მთელი წლის განმავლობაში, ამ ნაშრომს დებ და მე რა თქმა უნდა მაყურებელი მსმენელი ამას აფასებს. როდესაც ეს არის მიუკერძოებელი და გულწრფელად კეთდება. ეს ძალიან გასათვალისწინებელია და მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ყველაფერს ეტყობა გულწრფელობა. თუ ეს ესე არ იქნება, მაშინ მე რაღაცები ფუჭდება. მე პროფესიონალების ხელშია და ყველაფერი კარგად იქნება. ნახო, დაველოდოთ ხო, ყველაფერს მოვლენებს არ მინდა რომ გაუსრო წინ. ვფიქრობ რომ ეს ძალიან ხარისხიანი იქნება ყველაფერი და ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ დღეს უკვე 21 საუკუნე 2019 წელია. კი, დღეს ყველაფერი უნდა იყოს ძალიან კარგად და იდეალურად. ყველაფერი უნდა იყოს იდეალურად, იმიტომ რომ ამის ყველანაირი საშუალება არსებობს უკვე.